მიდი, მიდი ნიკა, მიდი. კაია, ეხლა ესენი დაგვრჩა. ეს არა ბიჭო, ესე? რა, კაი. არა, არა, კანები უნდა მოვთხარო. აა, ოკეი. კიდე გავაგრძელებ ამას. კაი, დავაი. კაი, მე ნივთებს ამოვიტან. მიდი. რამე საჭმელი მომეც უცებ რა. ტუალეტის და ისის რაღაცები მე ამოვიტანე უკვე. აა. უცებ რო გამეკეთებინა. კაი. ბიჭო, საჭმელი მომე რამე, აგერ ვარ უკან. მოდი აგერ უკვე. აგერ პური გაქვს. აჰა. გაწუხდი. მადლობა. მერე აქ. კარგი, წავედი. ამოვიტან ახლა ყველაფერს. ვახ, ჩემი რამდენი რაღაცა. ეს რა ნახატებია? ვა, რამდენი რაღაცებია ნიკა, რო იცოდე? ერთ ყუთში იყო იდო ერთი ზარი. მთლიან ყუთში. ამას რაფერ მოვაცრევ არ ვიცი, მაგრამ მაინც. იდო! ეს ხანი ლალიკის თასით მოიტანეს ნიკა. ნაძვის ხე 64 რა მინდა? ნახატები ისევ მაქვს უკვე. მოვდივარ ნიკა. რამდენი რაც ხარ რო იცოდე? ხის რო არის, ხო არ გადაგვეკეთებია. არა, ჯერ იყო. განათება არის? კი, მე დავამაღლე. მალადეცი შენ. ბიჭო, აქედან რო შედიხარ. ხო, ქალის და კაცის, კი ბატონო, კაია. ის დიდია ნაირად. ე, მაშინ ესეც დიდი გააკეთე. ხო, ესეც დიდი. გააკეთე დიდი. დავაი, მიდი შენ შენ და მე კიდე მოვაწყობ შიგნიდან ყველაფერს. შიგნიდან მოვაწყობ, მე ტუალეტს მოვაწყობ. კაი. ახლა რა გვინდა? მაგიდა გვინდა და ჯერ სიდენიები. სიდენი არა ვარ. ესე, ესე და ესე. აქ იჯდებიან კონსულტანტები. ამდენი სკამი რათ უნდოდა ტიპს იმენა. ახლა მოვაწყობ შიგნით ცოტა ესეთი არა უსაფრთხო არის რა. კაი, ხო? კაი, ესე. კაი, ეს, ეს, კაი, ეხა რა გვინდა ეხა ჩვენ მერე დოკუმენტები რაღაცეები. არა. ჯერჯერობით პირველი დროისთვის არ გვექნება ლამაზად, მაგრამ რაც იქნება, იქნება, რაც იქნება, იქნება ხალხო, რა ვქნათ ეხა. პირველად ვხსნით ოფისს მაინც და საბუთები არ არის ერთად მოდი. ერთად მოდი ნიკა. მოდი ბიჭო, ეს რა ნახატია დახედე? პატრიკი რა მინდა? აუ ხე გავტეხე. რა ხე? ესე, კარგია. მერე ნაძვის ხე რა გვინდა? იყოს დავყო რა. ესე. კაი. ბიჭო, ოფისი გავაკეთოთ, უფროსები, ჩემი და შენი. აუ მაგიც. ცალკე ოთახი. კაბინეტი. კარგი. გვინდა ზარი, ერთი ზარი გავაკეთოთ აქა. მერე კიდე რა გვინდა? კალენდარი გავაკეთოთ? კალენდარები ესე. შუქი რატო არ ანთია არ ვიცი. ჩავართოთ. ვაიმე. ესე. ცალკე იმის ოთახი უნდა გავაკეთოთ, რა ქვია? აბეჯის. აბეჯის კი არა და საწყობის. ნიკა, სად ხარ? გამოვიცვლი და მოვა. მომსვლელ დაშალვა. ოკეი. ეს გავაკეთოთ ხალხო, მოსაცდელი ადგილი. ესე. კაი, ეს აქა. ესე იგი, მეტი რა გვინდა? ლამპიონები, საკიდები. საკიდი აქა, საკიდი აქა. ლამპიონები გვინდა. ესე იგი, ნიკა, სად ხარ? მოდივარ. მალე მოდი რა. ე დირკა რატოა? გააღუა. მე წყალს სვამ. ვიცი რომ წყალს სვამ, ნიკა. ასწორის გაზგასული ნაბეგლავი. ვადაგასული ნაბეღლავი. გაზგასული. აა. რა ბეჭი გაქვს? ნიკა, ნიკა. მე ცოტა ხნით გავალ და მოვალ, კაი ტუალეტში. კაი, მიდი. დავაი, დავაი. ნიკა, რა შვები? გააკეთე ტუალეტი, მანახე აბა. უა! რა მაგარია, წყალი მოდის? ა, წყალი არ გაგვიყვანია ჯერ, ხო? ეს? კაი, ბიჭო! ჯერ არ გაგვიყვანია კანალიზაცია, რატომ მოიჯვი? რა თქვი? ჰუ, მინდა მოიღე ხა ის ბრძღნები და გადაადგე. კანალიზაცია მე ისა დამლაგებელები ვარ. საწყალი დამლაგებელი. ბრძღნელები გიდანო. შო. ახლა რა ვქნათ კიდე მეტი? და ეს კარგი. რა ვქნათ აქა? მეტი აღარც არაფერი წეს. არა, არა, გვინდა კიდე რაღაცეები. ეს ჰაერში, აუ, ჰაერში არ დგას, ჰაერში განო. ხაერი. მეტი ნაჯვის ხე? რა ნაჯვის ხე გადის ახალი წელი. მერე რა? ლამაზი იქნება. და ასეთი პლაკატი. ასე ამოდის. გაჩერდი ბიჭო. კაი, ეს აქა. მე დავიქირავეთ, ერთი მყავს მე ვიცი რა ვიცნობ მაგ ბიჭს, გელუკა ქვია. მუშაობს აქანე. გელუკა? ვა, კაი. ახლა გარეთ ეზოს გავაკეთე მე. გაჩე ძმა. აუ არა, მაგარი ნახატი გააკეთე. კაი, ეს კაია. ეხლა ჩვენ გვინდა რა? ე აქ რა არის გაყვანილობა? სკივირი გვინდა და ნაგვისურნებ თავისთავად. ალექს. აი ისა რა ქვია, გააკეთე თქო გითხარი და. აა, მითხარი? ხო. არ აკეთებ? მიგია. ეს რა? ეს რა რომ ჩამოუკიდე აქ? ამ ეზოში. მაცადე რაღაც გააკეთე, მე მინდა კიდე. ნაღვისურნის და შუქის, კაი, ანთების. ამ ადგილზე მე იცი რა მაგარ რაღაცა გავაკეთებ ახლა? ამ ადგილზე მე ჩავკეტავ. ესე. ოღონდ. ძაღლი მოყოლება აქ ოფისთან. კაი, აქ სულ შუქი უნდა ინთოს ტუალეტში. ხო მეგრეა. და ზემით მაცა ეს მხარე ოფისის რა დააშავ ამ მხარემ და მაცა აქა გავაკეთებ ნაგვის ურნებს და აქ არა. აქ არა, შესასვლელია და სიფრთხილეა ნაგვის ურნები. ნაგვის ურნებს გავაკეთებ აქა, აქა და ტუალეტში ნაგვის ურნები არ დაგიდგამს? მალადეც. ოჩა, მაგარი ხარ. ფრენდა, შენ დაიძეკო. ქალბატონებო, ბოდიში ტუალეტში რო შემოვედით თქვენთან. ჯერ გახსნილი არ ვართ. მაინც. ჩამოსაკიდი გავაკეთებ ნაგვის ურნა. გეღადე? ერთ ცალი მოვაშორე, რაკოვინა. კაი. და იქა ნაგვის ურნა დავდგე. ჩვენ გვეყოლება ეზოში ძაღლები რო რამე რა მოხდა დავჭირდება. ხო? ხო, კი ბატონო. დასაცავად. კაი, ეს ნაგვის ურნები გავაკეთე. ეხლა რა გვინდა კიდე ჩვენ? რაღაც რამები დავდგათ. სახელაცი გავაკეთე. რათა სახელები დამარქვა? ჯესი და ზიზი. კაი ნიკა, ეხლა რა გვაქვს ჩვენ აქ კიდე გასაკეთებელი? მე ახლა ძაღლებს მივხედავ, აა. ძაღლებს მიხედე? ის მერი კიდე იმაშია, მერიშვილი. სადაც ხარ? მაგ მერიშვილს დავუთარი მე. აბა. ლენჩი ბავშვი არა? აქ უნდა იყოს მერი. მაქსიმუმ რამდენი წელი შეიძლება იყოს? 15. 15 გასკდეს. 15-16 კიდე არა მგონია. ლენჩი ძმა. რა გააკეთა წინას? შემოგივა ძაღლი შეიძინა. თითქოს უფლება გქონდეს. ნახე რა გავაკეთე კიდე? ნიკა. ნახე რა გავაკეთე კიდე? მოდი, აგი რა. გაჩე? მოდი მერე, მაგ ჯერ არა. ჰე წამოდი. სულ სახელები დავარქვი ძაღლებს? რა გინდა ძმა, ძალიან კარგი ოფისი გვაქვს. ძალიან კარგი ოფისი გვაქვს, აი მართლა. გამოვწევ აქეთ, სანამ ძაღლი ძალიან კარგი ოფისი გვაქვს. უ ეს ძაღლი მინაკარებთ აზის. შემოიხედე. ძაღლები არის. შემოიხედე, შად, შედი. დავაყაგუნოთ. უფ, ლამაზია. კოვრიკი მომერა? მაგ. კოვრიკი. ბიჭო, ცოცხი დავდოთ იმაში, ტუალეტში. რა ფერის კოვრიკი დავაღო? მწვანე, ღია. არა, თეთრი, თეთრი. თუ ღია მწვანე, ღია მწვანე. ღია მწვანე. აგერ ცოცხს დავდებ აქა. დამლაგებლისთვის მაინც იყოს. ეს 64 ცალი რო გამოვაგზავნო ყველაფერი რაია. ნიკა, აქ რაკოვინები გდია და აიღებთ ხო? რა. რაკოვინები აგერ იმაში, ტუალეტში. მე არ მეტება უკვე. ესე არა ბიჭო. ესე არა. ძალიან ლამაზია. ესე არა, შეხედე? ეს დაждები? არა, ესე არა. დახტერები არ გამოგზავნილია, ცუდია. ხო, კომპიუტერები აა და აქა გააკეთე, აა, შუაში რო იყოს რა. ნაძვის ხე? ნაძვის ხე არ გვინდა, არა. ნაძვის ხე არ ეტევა. გარი დაგვა. და არ გვინდა ძმა, მთავრდება, დამთავრდა ახალი წელი თითქოს. ცოტა მოკლე ვიდეო გამოვიდა ხალხო ბოდიში. გვეჩქარება და გვეჩქარება ხალხო ბოდიში. რაც გადავიღეთ. გველოდებიან და ეს ჯობდა გადაგვეღო ვიდრე არაფერი. ეს ბოლო ორი ვიდეოა, პირველი და მეორე ფართი ზედიზედ ვიღებ და აქ არ უნდა, აქ არ უნდა, აქ არ უნდა, აქ არ უნდა. არ უნდა აქ. აქა დადგი, ნახე, იქა კოვრიკი და გარედან მოდი. გარედან მოდი. და ეს ტაბლიჩკა მომე რამე, ტაბლიჩკა. ტაბლი დასაყერი. შუქი დააქრა არ დაგავიწყდეს. მაცა დავაქრო მაგა შუქებს. ესე და ეს არ დამიკავშირებია ნიკა. აბა როგორ? მე ვერ დავუკავშირებ. ტუალეტი ისა რა ქვია, არ დამიკავშირებია და ის დავაკავშირე. როგორ? ჩვეულებრივად დავდგი და ვმუშაობ. აა მე არ ვიცი. წამ. დაკეტე ყველაფერი კარი და კრანი ხო გადაკეტილია ყველაფერის. ყველაფერი ძე. ეს მხარე ჩავაქროთ, ეს მხარე ჩავაქროთ. სულ იქ ბლოკი ამოද්გი. აა თუ გიყინებოდა. ორი ჭველი იყინება. სო. მორჩა ოფისი დეკეტა. მაცადე? გარედან ოფისს არ გავს, მაგრამ შიგნით ვერ ვიტყვი მაგას. ნავთის ოფისი მეთქი დავაწერე. წო ახლა დავახშე. მუშა მაცადე. ნუ შენ უჭირდება მაცადე. ჯერ ერთი გვყავს მარტო ერთს და ვიქირავებთ ალბათ. ერთი. მაგრამ მეორე და მესამე არ ვიცი. ერთი მომუშავეს ხელში ვერ იქნება ეს. ხო, ერთი არა. რამდენი არის იქა? ხუთი მომუშავე გვინდა. ხუთი მოლარე. 10 0 0 20 0 0 10 და 8-მდე. აა. სო. სო, ეგა. კარგი და მეგობრებო, კაი ამით დავაყენო. ამას უკვე არ დავმალავ გამომწერებისგან გავირჩევ. მოდი აგ კარგ ფონზე დავდგეთ. კარგ ფონზე დავდგეთ. მოდი ნიკა გვერდ დამიდექი. აბა ხალხნო. დღეს თქვენთან იყო ალექსი და ნიკა. და ნიკა მეგობრებო. თუ გინდათ მესამე ფართი, ავაგროვოთ ამ ვიდეოზე 50 ლაიქი. თუ ამ დღეს თუ დღეს ვეაგროვ და ხვალ უკვე გამოვა ფართი. გამოვა მესამეს და მეოთხეს. მესამეს და მეოთხეს. დღეს გამოვა ორი ფართი ზედიზედ, ან დაყოფილად და აი ამ დღეს, როდესაც გამოვიდა ეს ფართი, თუ აგროვეთ, ეგრევე და გამოვა ვიდეო. პირველ ფართს ავძებთ ჯერ, მაგაზე თუ აგროვდა 30 ლაიქი, დაიდება მე 50 50 დაიდება მეორე ფართი დღესვე. დღესვე. დღესვე თუ რა დროც არ უნდა იყოს. ანუ უყურეთ, დავდგამთ, დავთქვავთ რიცხვებს, იმ რიცხვებს თუ ავა, ჩვენ გადავიღებთ ორ ფართს და დავდებთ. ზედიზედ თუ ავა. იმიტომ რომ ძალიან ბოლო დროს ძალიან მოვიხშინე მე მაგალითად ვიდეოებს არ ვიღებ და არ მეცალა და ვერ ვახერხებდი და ეხლა ვიცი რომ მოგენატრათ ნიკა და მე მგონი რომ აზი ნიკა გამოშრება ხშირად და თვითონ იტყვის აი ამას. ჰა? აი დაამტკიცე ნიკა. კი ბატონო. აგერ ხელი ჩამოვართვით ერთმანეთს და მეგობრებო, სასიამოვნო იყო თქვენთან საქმის ქონა. დღეს თქვენთან იყო ალექსი და ნიკა. გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. დავიწყებული ნიკა. ვსო, დავიწყეთ ვიდეოების გადაღება. აბა ყველას კარგად.